წავიდა. შენ ჩემი ოცნების გვარული ბიჭი ხარ ჩემი სიყვარული. წელს ნიუ-იორკში 20-25 ნარდის ტურნირს სულ რამდენიმე ხნის წინ გახსნილმა ეკატერინე არტ სტუდიომ უმასპინძლა. ნარდის ფესტივალი წელსაც ლელანი კორპორეიშენის მიერ იყო ორგანიზებული და ის საქართველოს ნარდის ფედერაციასთან ერთად ჩატარდა. ეკას მინდა ვთხოვოთ. ეკა კუჭაშვილს ვთხოვ ჩვენ დიასახლის ბატონი გიორგი ნინუა, ჩვენი დღევანდელი მთავარი სპონსორი. აპლოდისმენტები. იმიტომ რომ ეს ბიჭი არის, არ ვიცი, ძალიან ჩუმად არის, ამდენი წელი აქ ცხოვრობს, თავის მეგობრებთან ერთად ვთხოვთ, სხვათა შორის მობრძანდით თქვენ. ძალიან ბევრი ხანია აქ ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობს, მაგრამ ძალიან თავმდაბალია. ერთადერთი იმისთვის, რომ მე ვარ ნინუა და ვაკეთებ და მიყურებს და მიყურებს, მოვიდა და მითხრა შენ იმსახურებო დღეს გვერდით დაგივიდეთო. ამიტომ ჩვენ ვართ ნინუები ძალიან სამართლიანები და მადლობა მას იმისთვის, რომ აქ არის და იყვნენ უხუცესი მონაწილეები 93 წლის ნარი ჩხაბერიძე, რომელიც ტურნირის სახე გახლავთ. ასევე 85 წლის ქალბატონი ხელობანი ლეილა მჭედლიშვილი. მე მინდა ეს ჩემი ნახევარი მოგართვათ თქვენ ნიუ-იორკში და გამოცეთ დღევანდელ მონაწილეებს, რომლებიც აი შესანიშნავ ჩვენ ტრადიციულ ტურნირში იღებენ მონაწილეობას და ვეცდები მეც ვიღო მონაწილეობა თუ გამიმართლებს. ერთად გავაფერადოთ სამყარო და ჩვენ ამ სტუდიაში არა მარტო ბავშვებს ვასწავლით და ბავშვები მიგვყავს წინ, რაც შემეძლება იმას ვასწავლი და რაც არ შემეძლება კიდე განვავითარებ უნარებს, რომ ბავშვებს გადავცე აი ეს ცოდნა და ამის გარდა კიდევ ყოველთვის ჩემი კარი ღია იქნება ხელოვანი ხალხისთვის, პოეტებისთვის, მხატვრებისთვის, მუსიკოსებისთვის და ყველა შემოქმედისთვის. რომ ესე იგი სალონური საღამოები შევქმნათ, გავიცნოთ ერთმანეთი, ჩავეხუტოთ ერთმანეთს, გავცვალოთ იდეები, აზრები და ერთმანეთი გავიტანოთ. ჩვენ ვართ კომპანია Save წარმოვადგენთ წარმოდგენილები ვართ ნიუ-იორკის შტატში და ვემსახურებით მთელ ნიუ-იორკს, ვაკეთებთ ფანჯრებს. გვაქვს კონტრაქტები ერთ-ერთ უმსხვილეს კომპანიასთან და კომპანიებთან და ვცდილობთ გამოვითაროთ ჩვენი ბიზნესი რაც შეიძლება მალე და რავი, ძალიან მიხარია, რომ თქვენთან გვერდში დგომა მიწევს დღეს და მოხარული ვარ ამის და შემდგომშიც იმედია განვითარდებით და უფრო მეტი და მეტი ხალხი მოვა. ნარდის ტურნირს ნიუ-იორკში წარადგენდა ბიზნეს-ლედი თამუნა მოსიძე. ტურნირის ორგანიზატორები ასევე ბიზნესმენს პაკო ბატიაშვილს განსაკუთრებულ მადლობას უხდიან. ის ყოველთვის გვანებივრებს ქართული ღვინოს გემოებით. ყველა ქართულ საქმეს გვერდში უდგას და ამჯერადაც გაგვანებივრა. ყველა მონაწილეს მიართვა ქართული ღვინო და განსაკუთრებულად, რა თქმა უნდა, გამარჯვებულიც დაჯილდოვდა. წავაგე უკვე. Alright, come on, guys. ტურნირის ორგანიზატორები მადლობას უხდიან წამყვანს ემიგრაციის კოლორიტს, ფესვების დამფუძნებელს ბატონ ვანო გოდერძიშვილს. ნარდის ისტორიის მცოდნეს და ექსპერტს ნარდის ფედერაციასთან შეთანხმებით წელს ის გაუძღვება ნარდის ტურნირს. ბატონ ვანო გოდერძიშვილს მივესალმოთ და აპლოდისმენტები. 500 დოლარი პირველი ადგილი,. $300 მეორე ადგილი, $200 და რაც მთავარია, პრიზები და პროექტის წარუმდგენელი წელსაც არის ქალბატონი თამუნა მოსიძე და ის ყოველთვის იქნება ჩვენს გვერდით, იმიტომ რომ უღალატო ადამიანებს დანით პატივს ვცემ, ასევე განსაკუთრებული მადლობა ქალბატონ მარინა ძაგნიძეს ოჯახს და რაც მთავარია, ნინო ფლაუერის ყვავილები შემოვიდა. ნინო ფლაუერსი ამერიკაში ძალიან ცნობილი ბრენდია. მან ასევე საჩუქრები გადასცა თავისი ლამაზი თაიგულები სპეციალურად ამ ტურნირისთვის გამარჯვებულებს და მონაწილეებს. სახელდახელოდ დანიშნული ჟიური, რომლებიც თვალყურს ადევნებდნენ მოთამაშეებს, ქალბატონ მზია კანდელაკს და ქალბატონ სოფო ასათიანს განსაკუთრებული მადლობა ამ დღისთვის. მინდა ქალბატონ მზია კანდელაკს ვთხოვო და მერე უკვე ბატონ ვანოს გაგავცე სიტყვა. ქალბატონ მზია კანდელაკს წარდგენა არ სჭირდება, დიდ ქართულ საქმეს აკეთებს. ყველა წარმატებულ ქართველს წლები უყრის თავს, 7 ტომი უკვე მზად არის, გამოცემული არის, ეს არის ისტორია. თუ ახლა ვიღაცა ჟამთა აღმწერელი არ გვყავს, როგორც ადრე იყვნენ, ახლა გვყავს ჟამთა აღმწერელი და ჩვენთვის ძალიან დიდი საქმის გამკეთებელი ქალბატონი მზია კანდელაკი. მოგესალმებით დღევანდელი შეხვედრის მონაწილეებს, წარმატებებს გისურვებთ და მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის მარტო ნარდის ტურნირი, ეს არის ძალიან დიდი სიყვარული, მოფერება, მონატრება ჩვენი ქართული ტრადიციების, ქართული ყოფა-ცხოვრების და მინდა რომ აი ასე სიხარული და ბედნიერებით და წარმატებებით ყოველთვის გვამაყობდეთ თქვენ. მე რაღაცნაირად დამეკისრა ეს მისია. ალბათ ეს იყო ჩემი მოწოდება, რომ გამეკეთებინა თქვენი ისტორია თითოეული თქვენთაგანის და ძალიან ბევრს ვხედავ აქ ჩემ რესპონდენტებს, რომელთა ისტორიაც, დოკუმენტალური ისტორიაც მე შევქმენი და მომავალ თაობებს ამათ ძალიან დიდ საჩუქარს გავუკეთებთ და შევქმნით ჩვენი თანამედროვე ემიგრანტული საზოგადოების ისტორიას, რომელიც აუცილებელია. ნიუ-იორკი საქართველოს ნარდის ფედერაციასთან ერთად. ტურნირს დიდი სიამოვნებით ატარებს. ჩაატარა და გამარჯვებულებისთვის. კომპანია სეიბადი და მისმა პრეზიდენტმა გიორგი ნინუამ გამარჯვებული სამი საპრიზო ფულადი პრემია დააწესა. თუ შეიძლება აკორდის მემდაბლით? ბრავო! გილოცავთ. გილოცავთ. გისურვებთ წარმატებას და რა ვიცი. პირველი ადგილი მფლობელი ზურაბ კირკიტაძე. გილოცავთ. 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 ასევე აკოს კომპანიამ გადმოგცათ ეს ღვინო. ო, კარგი. ქალბატონ მზიას ვთხოვ ჩვენსთან, იმიტომ რომ ქალბატონ მზიას ერთ-ერთ ტოპს თავიდან ბოლომდე დააფინანსებთ და ქალბატონ მზიას ინიციატივით 25 ჩემი მეგობარი რჩება აქ. ბრავო! მადლობა ձენ. თქვენ დაიმსახურეთ ორივე. ქალბატონ სალუელისგან ულამაზესი პანდები. ახლა კი ეკა ტუჩაშვილი მობრძანდი გავაგრძელო დაჯილდოება. მადლობა. დამსახურებული მეორე ადგილი. კახა კილაძე, ბრავო! გილოცავთ! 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 სულ წარმატების გზებით იარეთ. ეხლა მესამე ადგილი ვინ არის? ბექა პაპავა! სამარგალოს გაუმარჯოს! გილოცავთ! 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 კარგია, სულ წარმატების გზით იარეთ. აქ მოდის მერდები. პირველი მერდი ჩვენი სახლი. ასე უბრალოდ. აჰა. მაგარია! გაიცინე, გაიცინე! ბრავო! ჩემპიონებო, გაგიმარჯოს! ნარდის ფესტივალი წელსაც ლელანი კორპორეიშენის მიერ იყო ორგანიზებული და ის საქართველოს ნარდის ფედერაციასთან ერთად ჩატარდა.